და მეც დავსერიოზდები, გამოვავლინოთ 6 ძირითადი და ერთი ბონუს რიცხვი. პირველი ძირითადი რიცხვი მოგორავს, ეს არის 25, ნუ კიდევ ერთი ტრადიცია, რომელიც არ იმგვა, ყველა ყველას ვისაც ბილეთი ან ბილეთებში შემოხატული აქვს 25, ბილეთს დაველოდოთ მოვლენების განვითარებას. შემდეგი ძირითადი რიცხვი მოგორავს, ეს არის 1. ორი ძირითადი რიცხვი გამოვავლინეთ მეგობრებო, 25, 1, 25, ველი მესამე ძირითადი რიცხვი. და მესამე ძირითადი რიცხვი არის მწვანე ბურთი ჩამოგორდა, რვიანია, 8. 8, 1, 25, 25, 1, 8. მეოთხე ძირითადი რიცხველი. მეოთხე ძირითადი რიცხვი მოგორავს, მოგორავს, მოგორავს და ეს არის 3. 25, 1, 8, 3, 4 ძირითადი რიცხვი გვაქვს უკვე. ველით მეხუთეს. აბა ვნახოთ, როგორ მოიქცევა დოკუმენტ ვილფრედ ედისონი. ჩამოაგდო კვლავ წანებურთი, ეს არის 33. 33, 3, 8, 1, 25, 5 ძირითადი რიცხვი გვაქვს. ჯეკპოტის ბედი წყდება. მე-6 ძირითადი რიცხველი წყდება და მე-6 ძირითადი რიცხვი არის 10. 10, 33, 3, 8, 1, 25. ბონუს რიცხვის ველოდინში ვართ და ამით დასრულდება დღევანდელი გათამაშებაც. კიდევ ერთი გათამაშება 99-ით საიდუმლო გათამაშება და ბონუს რიცხვი არის 27. ახლა ერთად გადავხედოთ დღევანდელი გათამაშების შედეგებს. ძირითადი რიცხვებია 25, 1, 8, 3, 33, 10 და ბონუს რიცხვი გვაქვს მეგობრებო, ბონუს რიცხვი არის 27. თუ იმენ ვერ უყურა ამ შოუს გესალმებით ეთერშია კურიერი 12-ზე ახალ ამბებს კეთი კვაჭენტირაძე გაგაცნობთ. 4.400.000 ლარი საქართველოს ლატარიის კომპანიის ჯეკპოტი გათამაშდა. ეს არის პირველი ჯეკპოტი, რომელიც ლოტოში გათამაშდა. ცნობილია გამარჯვებულის ვინაობა. თეონა ცხომელიძე საუბრობს პირდაპირ ეთერში. თეონა, ვინ არის იღბლიანი, ვინ გახდა ახალი წლის წინა დღეებში მილიონერი? ეს არის 44 წლის ქალბატონი ზამირა თორდინავა, რომელიც არის აფხაზეთიდან დევნილი და ის ცხოვრობს ბაგებში კომპაქტურად დევნილთა კომპაქტურ დასახლებაში. მან ეს ჯეკპოტი 4.400.000 ლარი მოიგო მხოლოდ და მხოლოდ ერთი ბილეთით, რომელიც შეიძინა დელისის მეტროსთან. ქალბატონი ზამირა დელისის მეტროსთან ერთ-ერთ მაღაზიაში გამყიდვლად მუშაობს. ჯერჯერობით ის და მისი ოჯახის წევრები არიან ემოციების ქვეშ და არ გადაუწყვეტია პირველ რიგში რას გააკეთებს ამ ფული. არ მეგონა თუ ჩემსაც ხდებოდა ეს ყველაფერი, თავის სიზმარში მეგონა. რაღაც უდიდესი ბედნიერება, რა ვიცი. დღე ახლაც შოკში ვარ. ყოველთვის ვიყიდულობ და ერთიც არ გამოუტოვებია, რა ვიცი. იმედი ქონდა და გაგვიმართლა. საქართველოს ლატარიის კომპანიაში მთელი ღამის განმავლობაში აღნიშნავდნენ ამ გათამაშებას და ელოდებოდნენ, რომ გამარჯვებული გამოჩნდებოდა, თუმცა ქალბატონი ზამირა მოვიდა ლატარიის ოფისში დღეს დილით და საქართველოს ლატარიის კომპანიის ხელმძღვანელობა მას პირადად მიულოცა ეს გამარჯვება. ერთი წელია ველოდებით, რომ ვიღაც მოიგებდა და ეს დღეც დადგა. ეს არის ბედნიერება ჩვენთვის და ამ ქალბატონისთვისაც. ეს ნამდვილად ღვთისწყალობაა. დღეს გამოჩნდა 4.400.000 ლარის მფლობელი. პირველი ჯეკპოტის ლატარიის პირველი ჯეკპოტის მფლობელი არის. ასე თანხა მქონე არამარტო საქართველოს, არამედ კავკასიის რეგიონში არის წარმოუგია. მე მინდა უსრო ჯამთელობა ავტორულში ამ ქალბატონს, იმიტომ რომ სხვა ყველაფრის ყიდოს ის რა თქმა უნდა თავის შეძლებს უკვე. ეს გათამაშება იყო აბსოლუტურად განსხვავებული, შეიძლება ითქვას, იმიტომ რომ ახალი წელიც არის, აი ყველაფერი ერთმანეთს დაემთხვა და ემოციებს კიდევ ვერ ვიკავებ. მე შეგახსენებთ, რომ ასეთი უპრეცედენტო თანხა 4.400.000 ლარი საქართველოში პირველად გათამაშდა. ეს იყო ლატარიის რიგით 98 გათამაშება და უკვე დღეიდან ჯეკპოტის ათვლა დაიწყება 300.000 ლარიდან.